ბატონო ვაჟა, ალექსანდრე რამოდენიმეჯერ გახსენათ თქვენი 8 წელი ასე ვთქვა, თქვენ რადგანაც ხატვარი ხართ, მიიღო თქვენგან. მაგრამ თქვენ მშობლების მხრიდან თუ ყავდათ ხელოვანი? კი, მაგრამ დამსახურებული ხატვარი იყო, დამსახურებული პედაგოგი იყო და იქიდან მოდის ყოველთვის მამა ჩემიდან. დოჯის ესწავლო. ალექსი მესხი. ანუ შვილიშვილების ხატავენ დინასტიური მხატვრობა გამოდის. ბატონო ვაჟა, თქვენ მონაცემად ბიოგრაფიას რაღაც გადავხედეთ, ძირითადად გამოფენები უფრო საზღვარგარეთ გქონდათ, მე როგორც ნახე. კერძო კოლექციებში აუქროვდა და საქართველოში არ მონაწილეობთ გამოფენებში თუ მე ვერ მივაგენ ინფორმაციას? აი კომუნისტების დროს იყო შეულებია იმართებოდა საქართველო სახელმოდგომო ხატვართა კავშირიდან იყო გამოფენები და იქ მონაწილეობდი ყოველთვის. შემდეგ ეს ყველაფერი დაიხურა და უკვე გადავიდა უკვე ეს. და ერთსაც კითხავთ ბატონო ვაჟა, ძირითადად ძველი თბილისის ხედები არის? თბილისის ხედები და სიუჟეტური კომპოზიციები. და თბილისის ხედები, პეიზაჟები. სხვა სტილშიც გიცდიათ ადრე მუშაობა, აი ახლა ბოლომდ კი, ხანდახან რაღაცები გამოხდება ხოლმე და ხანდახან არის ხოლმე, მაგრამ იშვიათად, უფრო ასეთი სტილი მაქვს. ეს კომპოზიციები, ეს არქიტექტურა ნახულობთ სადმე თუ საიდან? ეს არის ძველი ფოტოებიდან, აი როინიშვილის და ერმაკოვის ფოტოებია ძველი ფოტოგრაფია. და იქიდან ცოტა დოკუმენტურ რაღაცას ვიღებ ხოლმე და მე უკვე ჩემი იმპროვიზაცია ვაკეთებ ამას. ხო, პრინციპში ფაქტობრივად ასეთ ხედებს უკვე რეალურად ვეღარ შენარჩუნებული აღარც არის, ხო? ხო, აი ეს უკვე აღარ არის, ხო რა თქმა უნდა. იმის როგორც გვია ძველი თბილისი. ძველი თბილისის ხედები. ამ სტილში ვინც მუშაობს, აი ყველა ახსენებს, რომ ბევრი ხატავს ძველი თბილისს, მაგრამ თქვენ რაღაც განსაკუთრებულად გამოგდით ეს ამბავი და აი საიდუმლოს ვერ ვიტყვით, მაგრამ მაინც რაღაც რატო გამოგდით აი ესე განსხვავებულად კარგად, აი თუ შეიძლება. უბრალოდ აი სიძველი ფოტოებიდან, იმ ერმაკოვის და როინიშვილის ფოტოებიდან სულ ვეძებ იმ ძველებურ აი ნარდი ძველებური იმას ხედებს რაღაცა და იქიდან ვიღებ. და ეს რესტავრაცია რო გაკეთებული და უკვე ის თავისი პეცი თუ რაღაცა იკარგება. ხო და ვცდილობ რომ აი ძველებური უფრო ძველში გადავიდე ძველებურ რაღაცებში. ნაცვლად და ის გამოვიყენო. და იგზნობა მე ეს ფოტოგრაფიული. ანუ არის გულწრფელობა და ავთენტურობა მეტად და არ არის სიყალბე და რაღაც ხოლო კომერციული თვალსაზრისით რომ ხატავენ რაღაცას. ვცდილობ რომ აი საინტერესო იყოს რაღაცნაირად რა არის მოსწონთ ხალხს ან თვითონ მანერა აქვს საინტერესო ხოლმე შესრულების, ანუ აი ესეთ წვრილი ფუნჯით, მასტეხინით მგონი რაღაცა ისეთი განსხვავდება ზუსტად მაგითო, რომ აი პროცესში როცა არის ყოველ ეტაპზე ძალიან საინტერესო რაღაც სიუჟეტები. კი. ბევრი არის მსურველი, რომ თქვენი ნამუშევარი რო შეიძინოს და ზოგადად სად შეიძლება რომ მიაკვლიონ თქვენ ნამუშევრებს, როგორ კონტაქტზე გამოვიდნენ მაინც რომ ესეც ვახსენოთ. საიტზე არის ხოლმე საიტზე და პირადადაც და საიტზე სოციალური ქსელიდან. იგივე გალერეაში რო გალერეაში მიმაქვს ხოლმე გალერეაშვილის ნომერში სისტემატურად თანამშრომლობ. ნუ საზღვარგარეთაც ბევრი არის თქვენი ნამუშევრები გასული, როგორც ვიცი.